მოგესალმებით ძვირფასოტელი მაყურებელო. ჩვენ წინა გადაცემაში დავაანონსეთ საუბრები ვეფხის ტყავსაზე. ეს გახლავთ დროის მოთხოვნა. თვითონ საზოგადოება მეტისმეტად დაინტერესდა ვეფხის ტყავსნით და დაიწყო მისი ძიება. ჩვენ პრეტენზია არ გვაქვს რაიმე განსაკუთრებულ აღმოჩენებზე, არც რუსთველოგები გახლავართ და არც მეცნიერები. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი მკვლევრები. გვაქვს უფლება ჩვენი შეხედულება გამოთქვათ შოთას ვეფხის ტყავსანზე, ვისთვისაც მისაღები იქნება ის მიიღებს, რა თქმა უნდა, ვინც არა შეუძლია ოპონირება გავიწიოს, მობრძანდეს ტელევიზიაში და თავისი აზრი თავისუფლად გამოთქვას. გარდა ამისა, ოპონირება საჭირო არ არის. შეიძლება მას თავის საკუთარი მოსაზრება ქონდეს, ჩვენ სიამოვნებით მოვსმენთ ყველას. ვეფხის ტყავსანი, ეს გახლავთ კიდობანი, ქართული სულიერების ამოუწურავი საგანძური, რომლის გახსნა მხოლოდ ერთს, ორს ან ათ პიროვნებას არ ხელეწიფება. ამისათვის მთელი ერი და იქნებ უცხონიც კი იყვნენ საჭირო ჩაერთო და ეშმარიტება საბოლოოდ იზეიმოს. დღეს აქ წარმოგიდგინეთ ორი ადამიანისაგან შემდგარი კონსილიუმი. ერთი გახლავთ ხელოვანი, პოეტი და ეს არის ზესთა ცნობიერში გასული პიროვნება, ხოლო მეორე გახლავთ თქვენი მონამორჩილი, თითქმის არავინ, უბრალოდ მოყვარული ვეფხის ტყავსნისა. ჩვენ შევეცდებით სხვათა ნაზრევით, გამოცდილებით, შეხედულებებით გავამყაროთ ჩვენი არგუმენტები და ამავ დროს შემოგთავაზოთ ჩვენი საკუთარი დასკვნებიც. ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ჩვენი ეს მცდელობა. პირველ ყოვლისა, ყველაფერი იწყება შესავლით. მაგრამ ჩვენ დღეს შესავალს არ ვაკეთებთ. ვეფხის ტყავსნის შესავალზე არ ვსაუბრობთ. ვსაუბრობთ მხოლოდ მის სათაურზე, რადგანაც მიგვაჩნია და მართებულადაც, რომ მთელი საიდუმლო სწორედ აი ამ სათაურში ჩადო პოემის ავტორმა. ვეფხის ტყავსანი. რას ფარავს შოთა ამ სათაურში? პირველ ყოვლისა, როდესაც ნაწარმოებს ვეხებით და ეს ჩემს მეგობარს არ ეშლება, თავი არის გამოვიცნოთ, ვინ არის ავტორი, რატომ და რა მიზეზით ქმნის აი ამ შემოქმედებით შედევრს და ვისთვის ან რისთვის იქნება ესა თუ ის ნაწარმოები. ხომ არ ვცდები, მარია? რა თქმა უნდა, შემოქმედებით ნაყოფს, ნაშრომს სხვა რა მიზანი აქვს და რა მიზეზი აქვს? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოთახში, როცა დებ ამ დონის შემოქმედებით ნაშრომს, სათაურის სწორად შერჩევას. ან რამდენად მიმზიდველი იქნება და რამდენად ხედვა შეიძლება შეგნით გამჭოლი ხედვა შეძლო ამას სათავე განაპირობებს ძალიან. ესე იგი, მე რამდენადაც ვდებ, ეს არის ერთგვარად მაპროვოცირებელიც, რომ მაყურებელი ამით მკითხველი ამით მოიზიდოს და მეორე ალბათ ეს არის მისი დაფარული არსი, რომელიც ეზოთერული ხედვა, რა თქმა უნდა, ეზოთერული დაფარული, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ იცის მისმა ავტორმა. და დანარჩენები ცდილობენ მის ჩვენ ვეძებთ ამ რაღაცნაირს გამოვიცნოთ. კი ბატონო, მას ჩვენ ახლა უნდა გავარკვიოთ, რატომ დაწერა ეს ნაწარმოები. თუ გვიხსნის ჩვენ აი ეს სათაური რაიმეს, მოდი დავიწყოთ იმით, რომ პირველ ყოვლისა სათაურში აშკარად ჩანს ვეფხი. ვეფხის ტყავი. ვეფხის ტყავი. რატომ მაინც და მაინც ვეფხი?
ვეფხვი, სანამდე მაშინ ვეფხი იყო, რატომ ვეფხი და არა ლომის ტყაოსანი, მგლის ტყაოსანი და ასე შემდეგ, ჯიქის ტყაოსანი თუნდაც. და სხვათა შორის როცა ამბობენ ხოლმე რომ ხატავენ ჯიქის ტყავით, მე მგონი არ არის მართებული, იმიტომ რომ მართალია ლეოპარდი, ავაზა, ჯიქი და ვეფხი ერთ ოჯახს მიეკუთვნება კატისებთან, მაგრამ განსხვავება მე მგონი არის მათ შორის, არა? იმიტომ რომ ისინი ტანით მომცრონი არიან, ვეფხი საკმაოდ ძლიერია. და გადავწყვიტე თვითონ ვეფხის მნიშვნელობა, ესე იგი რა აი ნახავთ მეც ხო არც მე არ ვარ რაიმეთი გამორჩეული, მეც მაინტერესებს უბრალოდ და ვიძიები. ანუ ჩემი აზრით ვეფხვი თვითონ როგორც ცხოველი თუნდაც სახასიათო ნიშანთვისებებს, ფიცხი, სწრაფი, ანუ ძალიან თითროგურია, როგორ ახასიათებს ზოოლოგია, მოქნილია ძალიან და მიზანსწრაფული, ანუ ჩაიფიქრებს, ანუ როგორც ახალ ჩაიფიქრებს და იმას ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვება. ესე იგი არაჩვეულებრივი მონადირე. არაჩვეულებრივი მონადირე, სტრატეგი, ასე ვთქვათ, არაჩვეულებრივი. აი პირველი ეს მაგონდება. აი როცა ვეფხის ტყაოსანზე დავიწყებ ფიქს, რატომ ქვია? საკმაოდ დაუნდობელი, ხო? დაუნდობელი, ფიცხი, დაუნდობელი, დიახ, დიახ, ზუსტად და ჩემი. ლომსაც კი შეემება ხოლმე ვედავს. ვერც ერთი სხვა ცხოველი ვერა, მხოლოდ ვეფხვი ვედავს და აი რატომღაც აქ მე ჩვენს ქართველურ ხასიათს ვუკავშირებ ფიცხი, დაუნდობელიც აუ, ცაცა დედრული ხასიათი. დიახ, და ლომი უფრო მამრულ ხასიათს, ხო, ეს? ლომი უფრო მამრულ ხასიათს, ცოტა სიზამაცკენ მიდრეკილი დონჟუანი რა. დინჯი უფრო და აი ცოტა დაკრა სტოს და დაკრა და ვсё, და ვეფხვა შეიძლება ბევრი იჭიჭყინოს და შეიძლება უფრო მეტს მიაღწიოს ვიდრე ლომმა ერთი თათის დაბჯენით. აი ესეთი შეგრძნება მეუფლებოა მე, როცა ვფიქრობ მაგ თემაზე, რომ აი რატომ მაინდა მაინც რატომ ვეფხვი? და არის ახლა თუ ნაწარმოებს მიუყვებით, იქ ხო არის პირდაპირ გეუბნება, რომ ქალთანაც ასოცირდება. აი მაგაზეც ცოტა ხანს შეჩერდეთ, ვეფხზე მინდა კიდევ დავამატო. საიდან წამოვიდა, ახლა ვეფხს არავინ არ უწოდებს ამ სახელწოდებას, მო ქართულმა იცის. ყველა დანარჩენი ენაში არის ტიგრ. ტიგრ. ტიგრი, ტიგრე, ტენგრი და ჩინურში ყოფილა ტაო ტიხ. აო, ასე ქვია. აო, ტიხ. და სწორედ ტიხიდან არის ავესტაში გადასული მე ტიგრი, ტიგრი. და აქედან არის მე ბერძნულში, ლათინურში, ჩეხურში, სლავურში. რაღაცას არ ამბობს, აო, ჩვენთვის ამბობს ეს და აო თავს ნიშნავდა. დიახ, თავს ნიშნავდა. და კეთილი, ესე იგი, ჩინურიდან გამოსულა ავესტამდე, ავესტა ეს იგივე სპარსული ბიბლიური ენა არის და აი შემდეგ უკვე გასულა, მაგრამ იცი რამდა მაინტერესა, რა წავიკითხე. დასავლეთი საერთოდ არ იცნობდა და დასავლო მითოლოგიაში საერთოდ არ ფიგურირებს ვეფხი. არც ბერძნული, არც რომაულ, არც საერთოდ არ იცნობდნენ. ვიღაცა შეუტანია, საიდან აღმოსავლეთიდან, ავიდა გაოცებული იყვნენ და თვითონ ცოცხალის რო ნახეს გაოცებული. ესე გამოდის, რომ ეს არის წმინდა აღმოსავლური მოვლენა. ამას ჩვენ ყურადღება მივაპყრობინოთ, ჩვენს მსმენელს სწორედ ამაზე. აღმოსავლურია მაშინ, როცა ლომი გახლავთ რომაული დიდების სიმბოლო და დასავლეთში ეს ძალიან პოპულარული. маша садаме ეს არის და აღმოსავლური სადა აღმოსავლეთში ჩინეთში სიამში ბირმაში ინდოჩინეთში საერთოდ და რა ქვია პარსეთში გილანში და მაზანდარანში გავრცელებული იყო ეს რატომ რა ფუნქცია აღმოსავლეთში იყო გავრცელებული დიახ კი დასავლეთშია დასავლეთში შევიდა არანაირად და ხო საინტერესო არის ეხლა შოთა ხომ მოიაზრება დასავლური კულტურის დესპანად იმიტომ რომ ვეფხის ტყაოსანი ეს თუნცა ზოგი ამბობს რომ ეს არის წმინდა აღმოსავლური მაგრამ ფილოსოფიურად ეს არის პლატონისა და რა ქვია იმის კაცო
ნეო არისტოტელის ნეო პლატონისა ნეო არისტოტელიზმის სრული განსახიერება. ასე რომ ნამდვილად არ არის ეს აღმოსავლელი ფირდოუსი და შაჰნამეს მსგავსი არ არის. ნამდვილად არის ვისრამია მსგავს კიდევ. მსგავსება შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ნამდვილად გამიჯნული არის. და რაში ახლა საქმე? აღმოსავლეთში ვეფხი სილამაზის და სიმამაცის სიმბოლო ყოფილა. დიახ, და აი ამიტომაც ხატავდნენ მას ამომავალ მზესთან ერთად. თურმე იყიდებოდა მისი ტყავი ძალიან ძვირად და მისი ძვლები, რომელსაც აძლევდნენ მეომრებს ძვლებს, როგორც სიმამაცის გამო, როგორც თილისმა, ასეთი ბჭალებსაც და კბილიც გამიგია. კბილიც ბატონო, კი ბატონო, როგორც კბილი და აი ასე ყოფილა თურმე ეს აღმოსავლეთში მიჩნეული. როგორც ჩანს, შოთა რუსთველს ვეფხის ტოტემი ნასესხები აქვს აღმოსავლეთიდან. როცა ლომი აშკარად დასავლური არის. აბა ეხლა ნახოთ, ვეფხის ტყავი შემოუცვავს ლომს. რას გეუბნება ამით რუსთველი? გამოდის რომ სილამაზის სიმბოლო რაში ჭირდებოდა ლომს? ლომი ამ დროს მეფია ჩეულებრივი სილამაზე. და ხატოვანება რა თუნდოდა? ვედრი ვეფხვი თავისი სილამაზით, თუნდაც სიფიცხით, თუნდაც ამ გაბრაზების მანერით, ანუ ხო გვინახავს, ანუ ზოოპარკში ყოფილვარ, თქვა კადრები, ფოტოები გვინახავს, აი რაღაცნაირად ასოცირდება აი გაბრაზებულ ქალთან. გაბრაზებულ ქალთან. გამოდის რომ შოთამ რა მიგვანიშნა ხელ ჩვენ ამით? როცა დააწერა სათაურად ვეფხის ტყაოსანი, ვის რომელ ქალზია, რომელ მრისხანე ქალზია არის აქ ლაპარაკი? მარტო მრისხანება არა, ვეფხიო ზოგჯერ არის ადამიანსაც გლეს, მაგრამ ზოგჯერ კატასავით ნაზი და ეს მორჩილი და ეს ალერსიანია. გამოდის რომ ის ვიზედაც შოთა ლაპარაკობს და ნამდვილად არ არის ის კატუნია და ჯიქი და მოხატული, ეს არის ძლიერი პიროვნება, ვინ შეიძლება ვიზე მიგვანიშნებს მდედრული ასპექტი. ეხლა თუ ბრძანებენ ჩვენი ოპონენტები რომ აქ თამარი მოიაზრება, როგორც მეფე თამარი, კი ბატონო, ვეთანხმებით, მაგრამ ნუ შოთა ნესტან დარეჯანს არქმევს. სანამ გადავშლით ჩვენ წიგნს და წავიკითხავთ იქ რომ რომე ვეფხი შვენიერი სახეთ მისა დამისახავს, ამად მიყვარს ტყავი მისი, კაბად ჩემად მომინახავს. სანამ ამას ვიტყოდეთ, მანამდე უბრალოდ გიჩნდება სურვილი რომ ეს რომელიღაცა ძლიერი ქალი არის, რომელიც მეფური, აი სწორედ თამარზე იფიქრებ, სხვას რას იფიქრებ? მაშ გამოდის რომ ამ სათაურის ქვეშ უკვე მოიაზრება გარკვეული პიროვნება. რა თქმა უნდა. კონკრეტული პიროვნება. და ჩვენ ვიცით ასეთი ვინც იყო. რა თქმა უნდა. თამარი იყო შოთას დროინდელი მონარქი და უძლიერესი. რუსთავს ნუთობე ფუსტავსანს კითხულობდა იქ თუ ვერ დაინახე შოთა რუსთავი ვის ეტრფის და როგორ უყვარს თამარი, მაშინ აი მაქსიმალზე და ეს სიყვარულიც რაღაც ძალიან ვულგარულად მიაჩნია ზოგს და ისე გააშარჟეს დღემდელმა ვაი ხელოვანებმა, რომ მე მცხენია კიდეც მათ მაგერად როგორ შეიძლება ასეთი რამ დასწამო ვის შოთა რუსთველს. ახლა კარგი, დაწერა თამარზე, მაგრამ იქვე ხომ უნდა ვიფიქროთ ის რომ ავტორი ვინ არის, რა ხელობის კაცია. კი ბატონო, მაშინ შემოქმედები იყვნენ, წერლები იყვნენ, მაგრამ ეს არისო მათი ხელობა, ეს არისო მათი სპეციალობა. ისინი იყვნენ ან საერონი, ან სასულიერონი. სასულიერონი. საერო პიროვნებას, კი, ხოტბა და დიდება რატომაც არა შეფერის მონარქისა, მაგრამ იმ პლანში, რასაც შოთა გაშლის შემდეგ, ეს საიროს არ ხელეწიფება, რადგანაც შოთა უკვე აშკარად ამბობს, რომ შაიროვა პირველადვე სიბრძნის, სიბრძნე კი ფილოსოფია გახლავდა. ფილოსოფია და ეს ხელოვნების ეს დარგები, თუნდაც ფილოსოფია და თუნდაც შაიროვა და ეს მაშინ ითვლებოდა სასულიეროთა პრეროგატივად.
მაშინ გამოდის, რომ შოთა არ გახლავთ მხოლოდ საერო პიროვნება, მას რაღაცა სასულიერო ტიტულიც გააჩნია. ჩემის აზრით, მე ასე ფიქრობ, რომ ეს არ არის უბრალოდ საერო კაცი. აი, ასე ჩანს, იმიტომ რომ შოთას შემოქმედებაში ანუ საერო და სასულიერო დიახ იმდენად ლამაზად არის შერწყმული, ზოგჯერ გაგიჭირდება გარჩევა სად რომელზე აი შეზავებულია ერთმანეთში და ამითი არის შოთა დიდი. ანუ საერო სიტუაციაში ხა მოცემულობაში როცა უყურებს ადამიანის აი სიყვარულზეც რო თქვი რო აქილიკებენო გააჩნია ვინ შეხედავს ამ სიყვარულს. ეხა ჩვეულებრივი ადამიანი მოკვდავი მათ შორის მეც ხომ ასოს მითხოვს რა რაღაც აი ეს რო უყურებ სამი განზომილებიდან ან დედამიწით და რაღაცა მიციერზე მიჯაჭვული, იქ ხო, აი მაგნაირ ადამიანი გაასარჯოს, მაგრამ როცა მეოთხე განზომილებიდან შეეძლო შოთა სამისი გადმოხედვა, აი ის უკვე ის სიყვარულია, რომელსაც მხოლოდ შოთას, რომელსაც მხოლოდ შოთა შეძლებდა, რომ დაეწერა, გადმოეცა და მხოლოდ შოთასეული თვალით და შოთასთან მიმსგავსებული, ოდნავ მიმსგავსებული სულის მქონე ადამიანი შეძლებს ამის დანახვას. აი შეიძლება თუ არა სათაურიდანვე ვიეჭვოთ, რომ ვეფხის ტყავით შემოსილი კაცი, ხო ჩვენ ვიცნობთ სვიად გამსახურდიას ვეფხის ტყავოსნის სახის მეტყველებას, ცირა ინწკირველია, არაჩვეულებრივი ეზოთერიკოსი და ჩვენ ამას გავშლით უკვე შემდეგ გადაცემებში, რომ შოთას მსგავსი პიროვნება ოდნავ მაინც არ დაუშვებდა, რომ აი ღვთის სახეთ მოე თუ კი ხატი ვეფხისა არის ხატი ღვთისა, დიახ, მაშინ გამოდის, რომ რაღაც სამების რომელიღაც ჰიპოსტას გულისხმობს. სვანერად შეუძლებელი, რა თქმა უნდა, რომელია ეს ის ჰიპოსტასი, რომელიც სიყვარულის სიმბოლოც არის, სილამაზის სიმბოლოც, თუნდაც ქალური მდედრული, მაგრამ ამავე დროს დაუნდობელი და ღვთისმშობელი. სხვა ვინ შეიძლება რომ ღვთისმშობელი მიწაზე და სულიწმიდა ზეცაში და სულიწმიდა ზეცაში ღვთისმშობელი და მაგაზე დიდი ანუ ქალის როლი, დედრის როლი შოთას რა კარგად აქვს, რა ლამაზად აქვს, წამოწევრითან შეფარულად, ისე რომ არც არავინ გაღიზიანდეს და გამგები გაიგებს ზუსტად იმ დოზით, რა დოზითაც დაიტევს. გამგები. ანუ კარგად ჩახედული. კარგად ჩახედული. ხო, დედრის ეზოთერიაში და აი ამ სიმბოლიკაში, თორემ ისეთი რამ იარლიყები მიაძებს სამარცხვინო არის. ეს სიცხვილია და მაგაზე არც გვინდა საუბარია. ჩვენი ერის არა, იმ გამორჩეული იარლიყის ავტორების ასე ვთქვი. ვეფხის ტყავი მოსავს ერთ-ერთ ჯრუჭის ფრესკაზე თვითონ ქრისტეს. თვითონ ქრისტეს. რისი სიმბოლო არის ეს? რატომ ატარებდა ქრისტე ვეფხის ტყავს? ერთი წუთი დავფიქრდეთ ახლა. ქრისტე ღვთის შვილი იყო. ამავე დროს ღვთაებად მიჩნეული, ხო, ღმერთიც არის. მას გარეგნო შემოიცვა ვეფხის ტყავი, მას სადამე რა? რით შეიმოსა? რა შეიმოსა? თუ ის თვითონ ღმერთია. დიახ. რა შეიმოსა? დედრული რაღაცა, დიახ, განკაცებული ღმერთი დედრის მეფე, ჩემს აზრით, ალბათ ვერ ამდენად დამეთანხმები. დედრული ღმერთი დედრის, ანუ მარია მის, ანუ ხომ არ არის ეს, თქვათ, განკაცება იგივე ღვთისა მატერიით შემოსვა, ანუ კაცად მოვლინება. დიახ, ქალის მეშვეობით მოევლინა და მატერიალიზ და მატერიალიზება მოხდა და ალბათ ეს იქნება მაგ ფრესკაზე, ხა ზუსტად აი სხვა რა უნდა და არის ასეთი ეზოთერიაში ხდება სახარებაში, რომ უნდა მოიკლას ერთი ვეფხი და ერთი ლომი. აი აქ არის ახლა მთელი საიდუმლო ჩადებული და ამას არაჩვეულებრივად ხსნის ქალბატონი ცირა ინწკირველი. ვეფხიო, ეს არის ეფრემის ვეფხი. ვინ იყო ეფრემი?
ეფრემი იყო ეგვიპტეში, რომ გაყიდეს ძმებმა იოსემ შვენიერი, ჭრელკვართიანი. და მისი უმცროსი ვაჟი იყო ეფრემი, რომლის ტოტემი გახლდათ, სიმბოლო გახლდათ ვეფხი. ესე იგი, იოსემ შვენიერის მოდგმას, რომელიც ეგვიპტეს და განასახიერებს ეგვიპტეს, ტოტემად ქონია ვეფხი. და ეგვიპტე უფლის ბაღად იწოდება. ეზოთერიაში უფლის ბაღი, კემე, ქამი, უფლის ბაღი არის. რაც შეეხება ლომს, ეს არის იუდას სახლის ლომი. იუდა დავითის სახლიდან, დავითის სახლს ნიშნავს. დავით წინასწარ მეტყველის. უნდა მოიკლას ერთისა, უნდა მოიკლას მეორეცო. ეს იმას ნიშნავს, რომ როცა ვეფხის ტავსას აიღებ ხელში და მის გახსნას ცდილობ, აუცილებლად უნდა გაიაზრო, განმარტო, რას ნიშნავს ლომის ტყავი, რას ნიშნავს ვეფხის ტყავი. რატომ აქვს ტარიე ლომს შემოცმული ვეფხის ტყავი? იმიტომ, რომ ერთი არის უფლის ბაღიო და ეგვიპტის ჩაკეტი ქურუმთა კასტა არისო, ხოლო მეორე ბაბილონისო. ბაბილონის ჩაკეტილი ქურუმთა კასტა, რომელიც უფლის ვენახად არის მიჩნეული. მთელი საიდუმლო ეზოთერული, სიმბოლიკური, რაც ბიბლიაში დევს, აი ამ ორ კასტას ქონდა ჩაკეტილი. ეხლა ამიტომაც არის ვეფხვის ტყავსანი არა მარტო ქართველი ავტორია, რა თქმა უნდა, მაგრამ არა მარტო ქართველი, სოფლიო მნიშვნელობის შედევრია. ეზოთერიკოსი გახლავთ, შოთა რუსთველი. აი ამაში არის მთელი საიდუმლო დამახვილი. ბაბილონის ჩაკეტილი კასტა არატომღაც ჩვენსკენ მოუწევს. ზუსტ ორივე ჩვენი ყოფილა, ორივე ჩვენი ყოფილა და აი ამის ახსნას და განმარტებას და დამტკიცებას ცდილობს რუსთველი ვეფხის ტყაოსანში. ასე რომ ჩვენ უბრალო საქმეს არ შევჭიდები ვართ. ბაბილონელები, ძველი ქალდეველები შუმერების მემკვიდრენი გახლდნენ, მათ შუმერების მთელი სასულიერი კულტურა შეითვისეს, გადაამუშავეს და შემდეგ ბიბლიაში მოქცეს. დღეს უკვე ეს დამტკიცებული არის, რომ ყველა პასაჟი, რაც კი არის ბიბლიური, არის ამოღებული შუმერებიდან და შემდეგ ის სახეცვლილი და გადაკეთებული. ხოლო რაც შეეხება ეგვიპტეს, ეგვიპტემ ჩაკეტა ღრმად თავისი საიდუმლო და იმდენად ღრმად, რომ ვერ გამოიტანეს იქიდან ეს საიდუმლო. და ფაქტიურად, მიუხედავად იმისა, რომ ებრაელები, სემიტები, ვინ წამოიღო აქადელას წოდებული და შემდეგ წამოიღეს სემიტებმა და ესენი იყვნენ სწორედ ებრაელები, კი იყვნენ ეგვიპტეში, მაგრამ იქიდან ეს საიდუმლო ვერ გამოიტანეს. ასე რომ საფლავში ჩაიყოლეს ფარაონებმა. სადღაც კი არა წავიკითხე, ძალიან დიდებული ავტორის წიგნს კითხულობ, ჯერჯერობით რახანმე არ შემიძლია მის სწორად გადმოცემა სახელის დაგვარის დასახელებისგან შევიკავებ თავს და როცა უფრო კარგად განვისწავლები, მერე უფრო შევძლებ. ანუ ეგვიპტე და ეგვიპტ ჰეო, ესე ამბობს, ანუ ის ჰეას, რომელიც მერვეა ჩვენს, აი ეს ხსნის, ანუ როცა საუბარია ეზოთერიულ მხარეზე, იქ იწერება ჰე, და როცა საუბარია რაღაც მიწიერზე, იქ ე. ჰე, იგივე ხე. და ეს ხე არის კოსმიური ხე, იგივე პროექსირდება ჩვენი ჩვენს ტერიტორიაზე. ერთი აუცილებლად უნდა მივაწოდოთ კიდევ ჩვენს ცხოველი, ძელი ცხოველია, ყველაფერი ხეთად, ხათები და ასე შემდეგ. ეს არის კოსმიური ხე, რომელიც დიმგალათ იწოდებოდა, ხერძის სამყაროსი, აი ამ ხეზე ადიოდნენ და ჩამოდიოდნენ ღვთისშვილები. გახსოვთ ალბათ ჩვენს მითოლოგიაში? ადიოდნენ და ჩამოდიოდნენ. ვინ ღვთისშვილები? ვინ იყვნენ ღვთისშვილები? აი ეს ბიბლიაში რომ არიან მოხსენებული, დიდებული იყო მათი გვარი თავიდანვე, ესეთი შემდეგ ადამიანის ასულები რომ მოეწონათ და შევიდნენ და ის თავრაცხო. მორჩა იქ წერტილი დაესო და ღვთისშვილთა ხსენება ბიბლიაში აღარ არის. აღარ. სად გაქრნენ? სად წავიდნენ? არავინ არსად არ ხრება, რადგანაც
ის ენერგია, აი თუნდაც ის ეგვიპტე, რომელმაც ჩაკეტა ის საიდუმლო, არ სადარძასულა, ის სხვა ენერგეტიკის სახით სხვა სხვა რაღაცაში გადავიდა და ისევ გარცელდა. მაგრამ ამოცნობა უნდა, სად არის ახლა ის საიდუმლო და მეც არაფერს არ აკეთებს რუსთველი, თუ არა ამ საიდუმლოს ამოსაცნობად ჩვენს მობილიზაციას დააკვირდით, კარგად წაიკითხეთ ქართველო, ქართული, რადგან ეს ენა ქართული ენითა ის დაწერილი, არც ძველი ქართულით, არც უცხოური ენით, ეს გახლავთ, მიუხედავად იმისა, რომ შეეძლო მაშინ პოპულარული იყო სხვა ენები და შეეძლო სხვა ენაზე დაეწერა, მან დაწერა ქართული ენით, რადგანაც ეს არის ქართველთა საღმრთო ისტორია. ვინც გეუბნებით პირდაპირ, ვინც მე მეკამათებოდით, რომ როგორ შეიძლება ვეფხისტყაოსანი იყოს საღმრთო ისტორია, როგორ შეიძლება რომ ვეფხისტყაოსანში იგაურად იყოს და რაიმე მოთხრობილი, აქ არაფერი არ არის დაფარული და საიდუმლო. ეხლა გეუბნებით, მოგვისმინეთ, მოგვისმინეთ და თქვენ თვითონ განსაჯეთ, ვინ არის მართალი, ის ვინც ამბობდა რომ იგავთხე არის ორგზის მოსარხეველიო და ეს იყო უნიჭიერესი კაცი შოთას შემდეგ ასეთი რომ არ ყოლია დავით გურამიშვილი, ის ცდებოდა თუ თქვენ, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ მუშაობთ ამ თემაზე და ხარისხის დაცვასაც აპირებთ თუ დაიცავით ალბათ უკვე, მაგრამ ჯერაც ვერ გაგირჩევიათ ვეფხისტყაოსანი არის თუ არა იგავური სიბრძნეს სიცრუისა, ანუ დაფარულ შეფარული, ეგრეთ წოდებული დაბეჭდული, როგორც ჩვენი წინაპარი ამბობდა, და ვინ უნდა ახსნას ეს ბეჭდები, ვინ უნდა გახსნას ეს კიდობანი, ამას სულ მალე შეიტყობთ ჩვენი გადაცემებიდან. მოდი დღეს ვეფხისტყაოსანზე დროებით შევჩერდეთ და ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ ჩვენი იდეა, რაც წინა გადაცემაში დაგვებადა. ეს არის ღვთისმშობლის ლაშქრის შექმნა. ქალის როლი, რადგანაც ჩვენ ვიწყებთ სწორედ ვეფხისტყაოსანს და ხაზი გაუსვით, რომ აი აქ არის ქალის როლი წინ წამოწეული, წინა პლანზე წამოსული და ეს ქალი ცოცხლად იყო თამარი, ხოლო სულიერებაში გახლდათ სულიწმიდა, ღვთისმშობელი. ჩვენ გსურს, ჩვენმა ქალებმა არ აქვს მნიშვნელობა რა ეროვნების არის, რომელ სოციალურ მტრეს მიეკუთვნება, არის ის თანამდებობის პირი თუ დიასახლისით, ვინც არ უნდა იყოს, დიდი თუ მცირე, მხოლოდ დედაკაცი, ქალი, ასული არ აქვს მნიშვნელობა. მაგრამ აქვე გვინდა ვთქვათ, რომ ეს ღვთისმშობლის ლაშქარი იწვევს მამრებსაც, ვინც ქალის პატივისცემა იცის. ამრიგად დავაანონსეთ კიდევ ერთი სიახლე ნებაყოფლობითი, მარია, საზოგადოებრივ საწყისებზე ნებაყოფლობით შექმნილი. რას ვთავაზობთ აი ამ გაერთიანებით ჩვენს მაყურებელს? ძირითადში ვთავაზობთ იმას, რომ არანაირი შერჩევითი პრინციპი არ იქნება, ვისაც სრული ექნება ყველა ჩვენს გვერდით დადგება. მინდა ვთქვა, რომ აქ ეროვნებას არ აქვს მნიშვნელობა რამე თუ ჩვენ კარგად დაუკვირდებით ყველაფერს, ყველანი ერთნი ვართ ჩვენ, ყველანი აქ არ არის განსხვავებული ერი, მიუხედავად საქართველოში ჩვენ ყველანი ერთნი ვართ. მეორე, ყველა მეორე სომეხი შეიძლება იყოს ქართველის დედა, ან ყველა მეორე ქართველი იყოს სომხის დედა, ან თქვათ აზერბაიჯანელი შერეული კუზინა. აბარა, და მე ძალიან პატივისცემა მივესალმები ამას, არანაირი პირიქით მოგძალება და დიდი პატივისცემა მაქვს ყოველთვის ეთნიკურად ჩვენი მოძმეერების მიმართ და ხანდახან როცა ვამბობ, რომ შემოფრენილი ყორანი თქო, არ მინდა გაიგოთ ისე, რომ მე ამ ხალხზე ვამბობ, ეს შემოფრენილი ყორანი ჩემთვის სულ სხვა. შეიძლება ეთნიკურად ქართველი იყოს. დიახ, შეიძლება ეთნიკურად ქართველი. გადაგვარებული სადადაჯიში. აი, წინაგადაც იმაში თქვიდა, მე ვიფიქრე, რომ რაღაც ისე არ გაიგონდა, მინდოდა ესეც მეთქვა. ძალიან დიდ პატივისცემამ შერეულ ქორწინებას და ასე ვთქვათ, ყველანი ერთნი ვართ და ერთად უნდა დავდგეთ, რამე თუ ქალის ძალა
ძალიან ძლიერია, ძალიან ძლიერია, რა დედამიწა ქალია, დედრია თვითონ, სამყაროს სამყაროს დედრული ძალა, წყალი დედრია. მატერიალიზმ, დიახ. და მოდით ამ ეს ძალა რაც სამყაროშია გარკვეულწილად თითოეულ ქალშია ჩადებული და კოდირებული რამე თუ ის დნმ-ის ისინი კოდი ერთია სამყაროსი და ადამიანის ზუსტად ერთნაირი გვაქვსო ხო ესე ვიცით და ასე რომ აქედან გამომდინარე ეს წყლის ძალა დედამიწის ძალა მშობლიური ძალა ინტუიცია წინათგრძნობა ანუ ქალის გონება უფრო სწრაფად მუშაობს უფრო სწრაფად აღიქავს ყველაფერს უფრო სწრაფად გრძნობს ინტუიციურად საშიშროებას თუ რა ელოდება მის შვილებს რა ელოდება მის მომავალს და ანუ ეს ჩვენი ერთად ყოფნა ინტუიცია სიყვარული სითბო შვილების მიმართ ეს მდედრული ინსტინქტები რომ დაივი დავიცვათ აი ქორივით რომ გადავეფაროთ შევკრათ ერთად და ერთიანად დიდი ძალა იქნება ვიდრე ერთის და ორის იყოს 1000-ის 2000-ის რა ვიცი აუცილებლად აი ეს გვინდა და დასასრულს დავიწყეთ ვეფხის ტყაოსნის სახელწოდებით სათაურით და ვასრულებთ ვეფხით საქართველო არის ის ქვეყანა, სადაც დაიწერა, სადაც ხალხის გენიამ შეთხსა ბალადა ვეფხისა და მოყმისა. სადაც დედა პირველად ალბათ გაუგონარი რამ თქვა. წავიდე, მეც იქ მივიდე, სამძიმარ უთხრა შვილისა, ისიც მიამბობს ამბებსა, მეც ვუთხრა ჩემი შვილისა იმასაც ბრალი ექნების უწალოთ ხმით დაჭრილისაო ვინი გულისხმა იცით ვეფხის დედა იმ ვეფხისა რომელმაც შვილი მოუკლა იქნება ვეფხის დედა იჩემზე მწარე და სტირისა არ არსებობს დედა რომელსაც შვილი არ უყარდეს და დღეს როცა ომში იღუპებიან გინდა ერთი გინდა მეორე მხრიდან ვაშკაცები ორივეს დედა ტირის ჩვენ ყველა გვეცოდება ჩვენ ყველა გვებრალება რადგანაც დედის მოვალეობა არის სიცოცხლე შობოს ამ ქვეყნად მაგრამ მისივე მოვალეობა არის დაიცვას მისი გაჩენილი სიცოცხლე ამიტომ გავერთიანდეთ დედებო ჩვენ უნდა შევაჩეროთ ეს საშინელი ომები ჩვენ უნდა შევაჩეროთ ეს კაცის კვლა, სისხლის ზღვა და გადავარჩინოთ ჩვენი ნაშიერი, რადგანაც უასრულოა ეს ყველაფერი. რადგანაც სისხლი სისხლით არ დაიბანება, არ განიბანება. სისხლის სისხლის წილ დიდი ხანია ეს წარსულს ჩაბარდა. ამიერიდან არა კაც კვლა, ეს უნდა იყოს ჩვენი ლოზუნგი და გიყვარდეს მტერი შენი ვითარცა თავი შენი ეს იმას ნიშნავს რომ იყო ლმობიერი კაცთ მოყარე და არა ურჯულო გადაგვარებული რომელიც არც თავისას ინდობს და არც სხვისას წინაღუდგეთ ომებს წინაღუდგეთ სიკვდილს გამამარჯვებინოთ სიცოცხლეს აი ეს არის ჩვენი მოწოდება შემოგვიერთდით ჩვენ სიტყვას ფასი დავდოთ როცა ვიქნებით ძლიერი და ერთიანი ჩვენ გავიმარჯვებთ. კარგად ბრძანდებოდეთ. დღესამით დავასრულეთ.